გამარჯობა. ერთი ფრიად უცნაური კითხვა უნდა დავსვა. მე ვმუშაობდი რადიოში დაახლოებით 15 წელი. გარდა ამისა, რესტორნებში და კარაოკეებში დაახლოებით 20 წელი და ანუ ფაქტობრივად არ არსებობს სიმღერა, არ მარტო ქართული. არ არსებობს სიმღერა, რომელიც არ ვიცი ზეპირად, რომლის ტექსტიც არ ვიცი, რომლის მელოდიაც არ ვიცი. მაგრამ ამ ბოლო დროს Facebook-ის სქროლვისას მივარდება ძალიან ძველი სიმღერები. აი ძალიან ძველი სიმღერები, რომელთან გადაკვეთა და შეხება არ მქონია. აი არც მომისმენია. მაგრამ ამ სიმღერებს რომ ვუსმენ, ეს სიმღერები ვიცი. ანუ თითქოს რაღაც ბავშვობაში მასწავლიდნენ, მას ეპირებინებდნენ და ეხლა რაღაცა ეს მოგონებები მიტივტივდება. მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ამ სიმღერებს ბავშვობაში მე არავინ არ მასმენინებდა. ხო და კითხვა მდგომარეობს შემდეგში. შეიძლება თუ არა ის, რომ აი ვთქვა ძალიან პატარა რო ვიყავი, ჩემი მშობლები უსმენდნენ და ჩამრჩა, ან სანამ დავიბადებოდი მანამდე უსმენდნენ და რაღაცნაირად ქვეცნობიერს დაამახსოვრდა? ცოტა არ მინდა იფიქროთ, რომ გიჟი ვარ, მაგრამ მართლა ისეთ სიმღერებზეა საუბარი, რომელიც ნუ არაფრით არ უნდა მომესმინა რა. ანუ არსად არ უნდა მომესმინა წესით. მაგრამ ზეპირად ვიცი.